გავაგრძელოთ მეგობრებო, ეტყობა დრო გამითავდა, არა უშავს, გადავიდეთ. ასეთი ლამაზი ჩანთა ზაფხულის, აი ასეთი ნაკსოვი, ლამაზი ორნამენტები, პაწუკა ძალიან, მაგრამ ძალიან სახალისო და საყვარელი. ამას უნდა წესით ჰქონდეს, ხო, აი ეს უნდა ჰქონდეს სამაგრი, ეს გადასაკიდი, აი შიგნით ასეთი არის ჯიბით, ძალიან სხვათა შორის კარგი ტევადობით, მინდა გითხრათ. აბა ეხა გავუკეთებთ, ხო, უკანაც აქვს ასეთი ზმეიკა, ალბათ მობილურის და აი აქ ნაუშნიკის გამოსაყოფი აქვს. ხო, აი მშვენივრად ასე ჩაიდება მობილური და რა ვიცი, აბა მოდი გავუკეთოთ. ასეთი ნაჭრის უბრალო ეს აქვს, ასეთი რკინები, აი. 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 და გავუკეთოთ და ვნახოთ აბა როგორი ის არის. ლამაზი ჩანთა. როგორც ვთქვი, ძალიან მიყვარს მე ასეთი პატარა და საყვარელი ჩანთები. ნუ, რა თქმა უნდა, ტყავისაც, არა ტყავისაც, ფრყიალაც, ნაკსოვიც. აი ასეთი, ასე შეგიძლიათ გადაიკიდოთ გვერდზე, ან ესე და მე ესე მიყვარს დაჭერა და გვერდზე გადაკიდებაც მიყვარს პრინციპში, ანუ მხარზე გადაკიდება აღარასდროს არ მიყვარდა ჩანთის და ან ესე უნდა დავიკავო ხელში, რა ვიცი, როგორი სტილისაა გააჩნია ჩანთა. ხო, ძალიან დიდი ჩანთებიც არ მიყვარს, მინდა გითხრათ. ადრე მიყვარდა სტუდენტობის დროს, ანუ და ჩემი ნიკოლოზი, ჩემი ბიჭი რო პატარა მყავდა, ანუ დიდ ჩანთას ვატარებდი, იმიტომ რომ ბევრი რაღაცები ჩამელაგებინა და რა ვიცი, ბოთლი იყო თუ პამპერსი თუ ნუ მოკლედ პატარა ბავშვისთვის დიდი ჩანთა ეხა უნდა ატაროს მშობელმა, მე მგონი, რა ვიცი, მე ესე ვატარებდი მოკლედ და ბევრი რამეები მედაშა. ახლა კიდე რა ვიცი, ლუსის თავის ჩანთა აქვს და მე ჩემი, ტომის თავისი, კასპერას თავისი, ყველას თავისი და მოკლედ არ გვაკლია და ასეთი შენაძენიც მაქვს. ეხა ჩემი იმის სიურპრიზი ბოლოსკენ გავდივართ უკვე. აი ეს არის ნაუშნიკების, უსადენო ნაუშნიკების ჩასადენი. აბა ვნახოთ. ეს აუცილებლად მოეწონებათ გოგოებს და ბავშვებსაც ალბათ, რა ვიცი, მე ესე მგონია. აი ასეთი ნაყინი სილიკონის, აი ნახეთ, აი და მოყვება ასეთი ბრელოკი, რომ ზედ ჩამოვკიდოთ თან ეს ბრელოკი, აი ასე და ჩავდოთ ჩვენი უსადენო კარგად ნაუშნიკები. აი ასეთი საყვარლობა შევიძინე. ნახეთ. ვარდისფერი, ეს ფერი ძალიან მიყვარს, როგორც ნუ რახან ჩემ ჰონორ მობილურს აქვს ვარდისფერი ჩასადები, ვინც წინა ვიდეოები ნახეთ, აუცილებლად ნახავდით, რომ ჩემ ჩასადებს და ესეც რახან იქ ვარდისფერი მაქვს, აქაც ვარდისფერი მაქვს. კი, თეთრებიც მაქვს რაღაც გამჭვირვალეები, მაგრამ ვარდისფერი ძალიან კარგი არის. მოკლედ გადავედით და ბოლოსკენ ჩემი შეპირებული სიურპრიზი. ეს არის ახალი ყურსასმენები. აი, ჩემი წითელი გულები, მე რომ მიყვარს, აი ნახეთ, შეხედეთ, ესე გულები გამოვიწერე. ასეთი. აბა გავხსნათ. გავხსნათ და ვნახოთ როგორი მოგვივიდა ჩვენი ნაუშნიკები. ასე. ასე. ოი, ნახეთ. აი. აი. დედა, რა სიყვარლება. აუ, ახალი ყველაფერი კარგია, მეგობრებო, ტექნიკა განსაკუთრებით, მე ძალიან მიყვარს. ხო, მოდი ამას რა მოყვა ჯერ ვნახოთ. ესე ამოვიღოთ. აი ასე. აი ეს ეღება რაღაცა, ესეც შეიძლება ამოღება და შიგნით არის ასეთი დამტერი USB, ესე ნაუშნიკის სილიკონის ყურები, თუ დაგეკარგათ, როგორ პრობლემაა ხოლმე, რომ ხან იკარგება, რა ვიცი, ხან დაგივარდება თან ყურიდან გასვრება ან რაღაცა. და ასეთი კიდევ რაღაცა პატარა წიგნაკი. ნუ ეს არ ვიცი, ჩინურად არის, მე ამას ვერ გავიგებთ ვერავინ. ნუ მოკლედ ასეთი ყურსასმენი და სატენი. მეტი ისეთი არაფერი არ მოყვება და არც სჭირდება პრინციპში ჩასადებებს, აი ჩვენ თვითონ ვიწერთ ლამაზებს. ასე რომ აბა დავიწყეთ. აი, აი, მეგობრებო, მეცა ეს ჩავდებ თან რო არ გამიპლინდეს. აი, აბა, აი მე საკმაოდ დიდია, მინდა გითხრათ, აი თითის სიგრძეზე როგორ არის. აი, ასე. რა ვიცი. მე მგონი ჩანს. აი, აი. ჩანს მგონი, ხო? აი და უკანა აქვს ასეთი, ისა, სატენისა უკან და აბა გავხსნათ ერთად. აბა მოვემზადოთ, ვაიმე ნახეთ. ამას შეხედეთ, მეგობრებო, წითელი გულები, მე რომ მიყვარს, ხო და დამიგულეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი, დააგულეთ, ძალიან გთხოვთ, ძალიან მჭირდება თქვენი მხარდაჭერა, გვერდში დგომა, რომ მომემატოს გამომწერი. ამ ყველაფერს თქვენთვის ვიღებ, თქვენთვის ზეზე, ქარში, სიცივეში ყველგან ვარ და აი ასეთი, აი რა სილამაზეა. ესენი ფერებიც იყო, რა თქმა უნდა. ეხა არ დავაერთებ, მაინც ვერ გაიგებთ ხმას და თუ ვინმეს დაინტერესდება გამოცდის დროს, ანუ როცა ტელეფონს დავაერთებ, კომპიუტერს დავაერთებ და ვნახოთ როგორ მუშაობს, როგორ იმუშავებს. იმედი მაქვს, რომ კარგად, არ ღირდა ძალიან ძვირი, ესეც ფასდაკლებით ვიყიდე და სადღაც 35 ლარი გადავიხადი ამაში. შეიძლება უფრო იაფადაც ნახოთ თქვენ, ანუ თუ მოძებნით და თუ რა ვიცი. და აი ასეთი კარგი ლამაზი უსაყვარლესი შენაძენი გვაქვს. ვაიმე მე რომ მიყვარს. და იყო სხვადასხვა ფერები, ესა, ნუ ზომა ერთი და იგივე არის, იმიტომ რომ თვითონ ახალი თაობის არის და დიდი ზომა არის და ჩასადებიც ესე ბევრი არ იყიდება. შეიძლება მითითებული იყოს თითქოს რომ ვითომ ამისი არის, მაგრამ შეიძლება არ მოერგოს და გირჩევიათ სილიკონის გამოიწეროთ, ჩემი რჩევა იქნება. და რა ვიცი, აბა, როცა ნახავთ დავტესტავთ, მერე ჩემ აზრს მოგახსენებთ ამის შესახებ, ვისაც უკვე აქვს და ხმარობთ და თქვენ უკვე ხმარობთ, დამიწერეთ, აბა როგორი არის, მეც მაინტერესებს. ესეთის გამოწერას კიდევ აპირებ, ვარდისფერები ვნახე კიდე, მე რო ძალიან მიყვარს და რა ვიცი, თუ გამოვიწერ, აუცილებლად, კაი დავასფოილერებ, დედიკოსთვის გამოვიწერ, უნდოდა მასაც ნაუშნიკები და ყოველთვის ვჩუქნი რაღაც რუღაცეებს, არ ვაკლებ რაც შემიძლია და რა ვიცი. მინდა რომ გავახარო ხოლმე, რა თქმა უნდა, ჩემი საყვარელი დედიკო და მასაც შევუძენ. ჯერ ოღონდ დავტესტავ ეს როგორ მუშაობს. ვნახოთ. აბა, ახა ამ ნოტაზე, ამ ლამაზ ნოტაზე დაგემშვიდობებით მეგობრებო. იყავით ძალიან ლაღები, ლამაზები, ბედნიერები. რა ვიცი. ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ, წარმატებულ დღეს, წარმატებულ ცხოვრებას. რა ვიცი, გიყვარდეთ ერთმანეთი, პატივსცემდეთ ერთმანეთს და სიყვარული თუ გადაგვარჩენს მეგობრებო. ასე რომ იყავით ლაღები, ლამაზები, უდარდელები, რაც ძალიან ნაკლებად არის ჩვენ ცხოვრებაში და რა ვიცი, ჯანმრთელები და გახარებულები. ასე რომ, აბა, შევხვდებით, გამოიწერეთ ჩემი არხი, დამიგულეთ. როგორც ვიტყვი ხოლმე, ძალიან მჭირდება, ძალიან გთხოვთ, რომ გააგრძელოს ჩემმა არხმა. ისევ ყოფნა, არსებობა და რა ვიცი, ვისაც მოგწონვართ, ვისაც არ მოგწონვართ, მაინც დამიგულეთ, მაინც დამილაიქეთ. ასე რომ კოცნით მიყვარხართ, გემშვიდობებით, თქვენი ლუსი ნანიკო. კარგად. ბაი. ბედნიერი დღე.